გვიზიარეთ, დაგვირეკეთ, მოგვიხევით. ჩვენ ვუსმენთ ერთმანეთს. ნინი ხუგაშვილთან ერთად. ვუსმენთ ერთმანეთს. Საღამშვიდობის ამოგესალმებით რადიო ემედის ღია ეთერში ვიწყებთ პროექტ ვუსმენთ ერთმანეთს. მე ნინი ხუგაშვილი ვარ და დღეს ონლაინ სესხების ახალ რეგულაციებზე ვისაუბრებთ. ონლაინ სესხებთან დაკავშირებით დღეიდან ახალი კანონია ამოქმედი და თუ აქამდე მსესხებელს თქვენს კრედიტზე 7%-იანი მოგებაც კი შეეძლო, ამიერიდან ზედა საპროცენტო ზღვრის წლიური განაკვეთი 100% არ უნდა აღემატებოდეს. თემაზე ვრცელად გადაცემის პირველ ნაწილში ვისაუბრებთ პრობლემო მსესხებელთა უფლებების დაცვის ასოციაციის ხელმძღვანელ ბენო გეგიჩკორთან ერთად. Მოგესალმებით ბატონო ბენო, მადლობა რომ იღებთ პროექტში მონაწილეობას. მოგესალმებით თქვენ მსმენელებს, თქვენ თავად და მადლობა რომ გამოგეხმაურეთ. ბატონო ბენო, როგორ ფიქრობთ, რამდენად ეფექტური შეიძლება აღმოჩნდეს ონლაინ სესხებთან დაკავშირებული ახალი რეგულაციები, რამდენად დროულია თქვენ როგორ ფიქრობთ? რაც შეეხება რეგულაციას, ჩვენ სასახათო ემხრობით რეგულაციას და არა გაუქმებას ამ ბიზნესის, რადგანაც ნებისმიერ კერძო ბიზნეს აქვს უფლება რომ არსებობდეს ქვეყანაში. Და ასევე ეს კომპანიები ვერ იარსებებდნენ თუ არ არსებობს მოთხოვნა. შესაბამისად ჩვენ ნებისმიერ შემთხვევაში ვემხრობით ამ რეგულაციებს, მაგრამ ფიქრობთ რომ ეს არის მხოლოდ და მხოლოდ ორიენტირებული იმ ადამიანებზე, ვინც მომავალში ისარგებლებენ ამ დაგვარი პროდუქტით, ხოლო ეს კანონი არაფერს არ ამბობს იმ ადამიანებზე, ვინც უკვე მოიხმარს ამ პროდუქტს და ვისაც უკვე დაუშვათ გაპრობლემებული აქვს ამ დაგვარი სისხლები და ასეთი ძალიან ბევრია ჩვენს ქვეყანაში სამწუხაროდ. რატომ ემხრობით რეგულაციებს? როგორი იყო ვითარება ამ დრომდე? ისევე როგორც პრობლემური აქტივების მართვის კომპანიები, რომლებიც საუშოთ ბანკების და ნებისმიერი სხვა ფინანსური ინსტიტუტების გაპრობლემებულ აქტივებს ასე ვთქვათ ყიდულობდნენ და მოკლედ თვითონ მუშაობდნენ ამ მოგების კუთხით და საერთოდ არანაირი რეგულაცია არ არსებობს ამ კუთხითაც მინდა გითხრათ და ეს ძალიან ქაოსური სფეროა ფინანსურ ნაწილში. ასევე იყო ეს ონლაინ სესხების საკითხი, რომელიც არანაირი კანონით საერთოდ რეგულირდებოდა, მათ თქონდათ სრული კარბლანში შეძლოთ ნებისმიერი საპროცედურო განაკვეთი დაეწესებინათ და მათ ფაქტიურად ზღვარი არ ქონდა მათ ქმედებებს. შესაბამისად სახელმწიფოს დროულად ჩაერია, მაგრამ ფიქრობ მაინც დაგვიანებით, იმიტომ რომ უკვე ძალიან ბევრ ადამიანს კაბალური პირობებით აქვს აღებული ამ დაგვარი ონლაინ სესხი. რეგულაციებს შემხრობით, იმიტომ რომ ამ ადამიანებს ჭირდებათ რომ იცოდნენ სადამდე აქვს მათ ზღვარი ამ დაგვარი საქმიანობის განხორციელებისა. ბატონ ბენო, თქვენ აღნიშნეთ რომ ეს რეგულაციები შეეხება უკვე შეიძლება ითქვას პოტენციურ მსესხებლებს. რა ეშველება უკვე დაზარალებულებს ამ კუთხით? მინდა გითხრათ რომ არის ძალიან სავალალო მდგომარეობა. თქვენ ალბათ მოისმენდით და მთელ საზოგადოება მოისმინა პრეზიდენტის პრესპიკერის თუ არ მახსოვს ადმინისტრაციის განცხადება, სადაც აღნიშნული იყო რომ 400 მილიონი ამდაგვარი სესხი არის გაცემული ონლაინ სკოლისკმობ. ჩვენი ქვეყანა კი ძალიან მწირე მოსახლეობიანია, 3 მილიონი ნახევარი ადამიანი ცხოვრობს, 4 მაქსიმუმ ამ ქვეყანაში. და წარმოიდგინეთ რამდენი ადამიანი არის ფაქტიურად ამ ვალის ქვეშ ყოველდღიურად და რამდენ ადამიანს სამსახურს კარგავს, რამდენი ადამიანი ფინანსურად გადახდის უნარო ხდება და ხომ წარმოგიდგენიათ მათ როგორ მდგომარეობა აქვს. შემდგომ იწყება ძალიან საშიში, ძალიან ცუდი არარეგულირებადი ამოღების მეთოდები. შემიძლია გითხრათ რომ ყოველდღიურად ატირებული მოქალაქეები გვირეკავენ, გვიზავნიან მონაცემებს და ეს მონაცემი დღესდღეობით ჩვენთვის შეადგენს ქეში და ახლა 100 ადამიანი გვიკავშირდება ამ დაგვარი პრობლემით და ვთხოვს რომ მიეხმაროთ და დავიცვათ მათი უფლებები. და დაცვა უფლებების რა კუთხით არის შესაძლებელი? ჩვენთან კომუნიკაციის შედეგად ჩვენ ამ ადამიანებს ვიბარებთ კონსტატაციაზე, ჩვენი იურისტთა ჯგუფი ამ კონსტატაციების შედეგად ინფორმაციას იღებენ, ადგილზე ხდება მათი დაკვალიანება. ძირითადად ეწევით უფლებების ახსნას, ან ჩვენ ახორციელებთ უფლებების ახსნას, რადგანაც ამ ადამიანებს ელემენტარულად არც კი წაუკითხავთ ხელშეკრულება, რომელიც ხელშეკრულებაზე წაწერენ ხელს და რა უფლებები გააჩნიათ და რის გამო იყო დაცულები მათ არც სამწუხაროდ. გარდა საპროცენტო განაკვეთისა, კიდევ რა ტიპის პრობლემები არსებობს ონლაინ სესხებთან დაკავშირებით? ჩემის აზრით და ჩემის მარწმენით ძალიან დიდი პრობლემა არის დღეს ეს არის პროპაგანდა ამ დაგვარი სესხების, ამიტომ რომ ფაქტიურად შეგვიძლია გადავალოთ ნებისმიერ მესმის რომ ეს ტელეკომპანიებისთვის თუ რადიო კომპანიებისთვის არის დიდი შემოსავალი, მაგრამ ამუნდობლად ნოიფიქროთ ჩვენ ქვეყანაზე, ნოიფიქროთ ჩვენ მოქალაქეებზე და რეკლამა არის ფაქტიურად ყველა ჭრაში უამრავი, შემიძლია გითხრათ რომ უფრო მეტი რეკლამა ონლაინ სესხების არის ვიდრე დაუშვათ სხვა რაიმე პროდუქტის ან ბიზნესის, ამიტომ ფიქრობ რომ რეგულაციები კიდევ უნდა შეეხოს სარეკლამო
ბაზარს ზემოთ მოქმედებას ეს ჩემს აზრით. ბატონ ბენდი, საუბრით რომ თქვენ აღნიშნეთ რომ თითქმის ყოველდღიურად გიწევთ თქვენვე სიტყვები რომ გავიმეოროთ ატირებულ მოსახლეობასთან შეხვედრა და შეხება ამ კუთხით. ამოღების თვალსაზრისით რა ბერკეტებს ფლობენ ონლაინ სესხების კომპანიები და ამ ახალი რეგულაციებით თუ არის თქვა რაიმე კონკრეტული ტიპის შეზღუდვები ამ კუთხით? Am putut să zicem că nu ar fi să spunem că am năcut practica și eu gormoh că ne am să zicem să implementăm Dar ce e bărketeps, mati bărketebi are de vreo câteva ore. Pentru online companie, bătava dar asta din am o gebasi să ni pivelic și i-am nebunit. Ede greșit o de bulică. Dacă vede bici metod, să nu vede vede bici să dăm i-am nebii vigdele ben tava i-am tăsuit cu alis al de bulebas. Și am drumul cu an gadas semen usas kidlot, an kidex te bam se scrie bici cascui seba, problemul companiei tânnes, problemul companiei bici am drum caosul ăta are regulile bulat. Și ce întrebați, da, umete ce întrebați, că anul dar voi uita, ahtene în arții, sa telefonul contacteps, viziteps, oamenii sa se ucan, u contactua, ahtene în Bucareps, da, uamrau, este metod, sau oamenii sunt iurebelia, civilizabil, sau care știu, civilizabil, sau care știu. Am cu trei, hșirat, hșirat, uxmenia, da, bă, tu coens, rețet, ertmanet, urce, în holme, argadea i had online, se schimba, intu era pers gahte, bien, real, urat, mcanonis pargleb și mat, braberkete, bia, cu tine, uita, hșam, bă, biscutre. Ისეთი რომელიც გაპრობლემებულია, თუ კი ადამიანს არ გააჩნია ქონება მას რეგისტრირებული და დაუშვათ არ მუშაობს იმის ადამიანთან ძალიან რთულად ვერაფერს ვერ უშვებიან ფაქტიურად გარდა მუქარისა რომ აი ხა ჩვენ ავდგებით მოვალ სახლში და გიყადაგებთ ყველაფერსაც გაქვს და წავიღეთ აუცილებლად გავყიდით მოკლედ აი ძირითადად უფრო მაინც ესეთ მორალურ ზეწოლაზე ახდენენ Kibetan. Da, tu cine ați văzut? Ramdenet Hetzulis, bazarze, arsebul tamașis, ces, ahali regulație be. Ahali regulație be, unda, unahot, mokmende bașirogor, imokmende bseir, pizza sahat, da, la țari cargi, da, mi se salme belie, sarilom, arikneba, imhela, procentul idarit schoa, da, ușat, ca probleme, bișem tchoveși, anchideu, narat, ca da, vede, bișem tchoveși, raticho, Da, și mi-a gătit că mi-a arăsat că factura tarana e maximum, dar nu e ceri, e clau pe ceri, dar ginilia, picroprom, mama orice, mama hvalele, se regulează da, ce s-a întâmplat, ideea e că lumea ore, anul de acum, se sedă mie nebi, și ei dule, bai, se pricu pe milion de ce o să sule, vinț, are am plăcut, are și problemuri, clienti, problemuri, se schebeli, Am adămit și debat gădăciunea. Ar să vă segrețu de boli șavi bazar, o cărți șirat masuț o de ben holmer. Am denat act online se schăbis companie abstavat. Mi s-a șoale barom, uheșa dron cu adga așa, unde se tuis mă mhmare beli, mi s-a creit o istorie. Vrege tuit arvit snop mat și da soa se tășau la gata sacme de vest. Nu țara e tivit zilom, e nebent de alinaturat, cred că timpos mănânt se nebs. Sadat, când argat gătul din nebat, ai țit nebismenea de meni cuteva, visat banktan, au fost asit cu atam de goare problemuri, se scrie de aușut condat bankepși. Mi-e vergit cu și da structura rogori, au tam online se scrie companie, să mă gram. Ragat să bazeb, să tuit un câmian, dar e tvanit un zi element, sau rog, să nu te ესე უტოპიურად ისინი არ გასცემენ ამ თახებს. Აა, საერთოდ ჯამში რა შეიძლება მოგვიტანოს ამ ახალი რეგულაციების ამოქმედება? Დაიცვას ადამიანები უტოპიური პროცენტებისგან. Და ასე მინდა ჩაგეკითხოთ, რას ურჩევთ ონლაინ სესხების მომხმარებლებს? Რა უნდა გაუთვალისწინონ ონლაინ სესხები პირველ რიგში? Da, tu ki ასე დისკრიმინაციულად აცხადებ დღეად რომ არ გამოიყენონ ონლაინ სესხები. Მაშინ როდესაც შეიძლება ითქვას რომ ბევრი ადამიანისთვის ერთგვარი შვებაც არის ხელფასამდე. თუმცა აი როდესაც აიღებენ კარგად გაერკვიონ კონტრაქტში რა პირობები უწერიათ და რა არის მათი უფლებები როში შემთხვევაში ეს არ არის ხოლმე ადეკვატური. Თქვენ რამდენჯერმე აღნიშნეთ, ვნახოთ რას გუჩვენებს ბაზარი. თქვა ბაზარი ხშირად არეგულირებს ასეთ ფორმებს, რა მოლოდინი გაქვთ თქვენ მაინც? Მე ძალიან დიდი ეჭვი მაქვს და მაქვს ამ ეჭვის საბაბი, რომ კომპანიები ამ რეგულაციებში და ამ კანონში კიდევ დაიწყებენ და უშოთ თავიანთი ასე თქვა თავიანთ სასარგებლო ხორელების თუ ყურების მობმას ამ კანონზე. Da, așa vei schimba legitimat, dar le-am trudi tendenția, răz camut, da, eram de metris, am alubași, răz regulații, da, îți poți sau barde, trebuie să facturi să amușeau, da, online companie bi ucet hoven, ca da, vadă bizgareșia, da, mi-a nevoie, da, până în tavent, eu alebi, n-a hot, de ori, ca lui Zahir, vor muhteba, am canoniz implementația, realuat, scorebași, da.
თქვენი აზრით თავად კომპანიებისთვის რას ნიშნავს ეს რეგულაციები? რამდენად არის შესაძლებლობა რომ ველოდოთ ბევრი მათგანის უბრალოდ დახურვას? Ვერ გეტყვით ეს მათი მენეჯმენტის და მათი ბიზნეს დაგეგმარების საკითხია. შემთხვევაში მე პასუხი ესეთი პირდაპირ არ მაქვს, თუმცა ვარაუდით ჩემი და გითხრათ რომ ის გათვლები რაც მათ ჰქონდათ თავშად ბიზნეს დაწყების დროს თუ რამხელა მოგება უნდა მოიტანა ამ კომპანიებს, შესაძლებელია მათ გადახედონ. Și sunt hoși și eleva mochte să ambizneze pe site-ul, dar huruanga, de câte bam Microsoft Finance organizație, bă, da, șem, de cam tom, chide, uite, halumi, ore, statistica are Daniel Mișoloni, am statistica sunt de la Guidet, da, șem, de gomu, cu e, șef, hedal, tu, ra, mochta am regulat sebișe de gate, si o cargi, si o da debiti, si o orpopiti, tu, așa. Da, kidev ertkhal saobris mitsurus rom davobrundet konkretulad rekomendatsiebs tavad momavali mseskhebleebistvis im shemtkhovashi tu mat aiges sesqi tken aghnishnet rom ar gaekarot online sesqebs tu aiges da gaghtnen online tkvad sesqebis gamtsemi kompaniebis momkhmareblebi ara unda gaithvalistinon ris shesakheb unda kondet informatsia sad gadis mati uplebebis zghvari da ra sheizleba moitkhovon tkvad im shemtkhovashi tken aghnishnet rom khshirad emukhrebian svad სხვა გზით, რამდენად კანონიერად შეიძლება აღვიქვათ ეს მუქარა და რა შეიძლება ამის საპირწონედ გააკეთოს თავად მომხმარებელმა? Კიდევ ერთხელ გავმეუბნები, იმიტომ რომ რეალურად მექანიზმები არის ბევრი, მაგრამ თავი არის რომ უნდა ვიცოდეთ ჩვენი უფლებები ნებისმიერ დროს, ნებისმიერ შემთხვევაში და როდესაც ნებისმიერ ფინანსურ ოპერაციას ვახორციელებთ, სესხშეგებთ და ასე შემდეგ, უნდა წავიკითხოთ ძალიან კარგად პირველ რიგში თვითონ კონტრაქტი, რომელ კონტრაქტსაც თავაზობენ ეს ონლაინ კომპანიები და შემდგომ ზოგადად იცოდნენ მომხმარებლის კანონი, რომელ მომხმარებლის კანონიც ასევე იცავს ადამიანებს გარკვეული რისკებისგან და ამდაგვარი მახინაციებისგან, რომელიც ხშირ შემთხვევაში ხდება ხოლმე ამ სეგმენტში. ვინც თვლის, რომ დაირღვა უკვე მათი უფლება, როგორ შეიძლება რომ დაგეკავშირდნენ თქვენ და რა მექანიზმებით ახერხებთ ხოლმე დარეგულირებას ამ პრობლემის? Ბევრნაირი, შემიძლია გითხრათ, რომ ინდივიდუალურია თითოეული მიდგომა, იმიტომ რომ რაღაც არ არსებობს ერთი კონკრეტული გზა ამ პრობლემების აღმოფხვრისა. მთავარი არის ის, რომ ჩვენ გვაქვს ვებ გვერდი უფლებადამცველი .org.gr, ჩვენ გვაქვს Facebook გვერდი, რომ ძალიან აქტიურად გვეხმაურებიან ამ Facebook-ის გვერდით ამ ჩვენი ვებ გვერდის მეშვეობით, ჩვენ გვაქვს ძალიან მარტივი აპლიკაციის ფორმა, სადაც დაცულია, რა თქმა უნდა, თითოეული ადამიანის პერსონალური მონაცემთა უფლებები და მათი დამუშავების წესი არის ზუსტად კანონის შესაბამისად, რასაც ძალიან ხშირ შემთხვევაში ჩვენ ვაწყდებით, რომ არ უღებენ ამომღები და ონლაინ სესხების კომპანიები და ჩვენ უშუალოდ ვიზიტის დაგეგმით, კონსულტაციების გაწევით და შემდგომ იურისტების ჩართვით ინდივიდუალურად ვაგვარებთ ამ ადამიანის უფლებებს. თქვენ თავად ცდილობთ, როგორ ჩანს, ხომ ამ უკვე არსებული პრობლემის მოგვარებას იწყებთ კომუნიკაციას თავად კომპანიასთან ან ყოფილა თქვენს პრაქტიკაში ვთქვათ საქმე, რომელიც მისულა სასამართლომდე? Გვაქვს სასამართლო დავებით, სასამართლოში ბევრი პროცესი მოგვიგია და შემიძლია გითხრათ, რომ ჩვენთან გამოხმაურების შედეგად სანდოს 95% შემთხვევაში ადამიანები ვინც მოდიან კმაყოფილები, ბედნიერები და შემიძლია დავამატოს სამწუხარო რეალობა, მაგრამ შემიძლია გითხრათ, რომ უკვე არიან ადამიანები, ვინც გადავარჩინეთ სუიციდის ცდილობასაც, თუცად რამოდენიმე პროცესი მქონდა ამდაგვარი ზარი ადამიანი ელემენტარულად ტიროდა, ცხენლებს ღურიდა და მეუნებოდა მემუქრებიან მიშველეთ გადამაჩინეთ და ასე შემდეგ. დამეტნეთ, საკმაოდ სერიოზული პრობლემაა რა პირობებზე მოდიან თავად ონლაინ სესხის კომპანიები? ისინი ვთქვათ ითხოვენ ძირით ან ხის დაბრუნებას თუ შესაძლებელია პროცენტი საერთოდ ჩამოეწეროს? თქვენ აღნიშნეთ რომ ინდივიდუალურია, მაგრამ მაინც კომპანიებთან უშუალოდ ჩვენ კონტაქტი არ აქვს. ონლაინ სესხების კომპანიებთან ჩვენ თუ გვაქვს ხოლმე შეხება, ეს არის კიდევ ერთხელ ვიზახია ეგრეთ წოდებული ამომღები კომპანიები, პრობლემური კომპანიები და მათთან ინდივიდუალურად ხდება ხოლმე მოლაპარაკებები. ჩვენ უხსნით ადამიანების უფლებებს, რომელიც გააჩნიათ, რა რისი უფლება აქვს მათ თავად და თუ კი ვერ ხვდებით ხოლმე, შემდგომ რა თქმა უნდა ეს ყველაფერი გადაინაცვლებს სასამართლო პროცესში. რაც შეეხება ჩვენს არასამთავრობო ორგანიზაციას, რომლის ხელმძღვანელს გახლავართ, მე თვითონ გახდით პრობლემური მსესხებელი, პრობლემური კლიენტი, რადგანაც 2008 წლის აგვისტოს ომის შემდეგ ჩვენ საკუთარ ბიზნესებს შეექმნა პრობლემები და
რამოდენიმე პროდუქტი გამეპრობლემდა, ერთ-ერთი ბანკის არ დაასახელებაც რეკლამაში თაც შაუბ პიარში არ ჩამეთვალოს და ამდაგვარ ამომღებ კომპანიასთან, რომთანაც მათში და თავქომე კომუნიკაცია მქონდა პირადად პრობლემა და რომ გითხრათ დაუშვათ თანაფარდობა რამხელა თანხაზე რამ ფულად თხოვდნენ, მოგახსენებთ 2500 ლარი მქონდა ჯამში ათვისებული ბანკისგან და თხოვდნენ 14000 ლარს. ხოტანო გიდგენიათ ადამიანს, რომელსაც გადახდის უნარი არ გაქვს, კიდე დამატებით რომ პრობლემებს გიქმნიან, პრობლემებს უქმნიდნენ ჩემ თავდებს, იყო მუქარები, იყო სახლში მოსვლაც და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და მე ჩავთვალე, ჩემმა მეგობრებმა ჩავთვალეთ, რომ ჩვენ უნდა დაგვეფუძნებინა ამდაგვარი ორგანიზაცია და სწორედ ის სეგმენტის ადამიანები, რომლებიც არ არიან დაცულები, ჩვენ დაგვეცვამათ უფლება. ასე რომ თუ ჩვენი მსმენელების გარკვეული ნაწილი აღმოაჩენს, რომ ამ კუთხით ირღვევა მათი უფლებები, თამამად შეუძლიათ დაუკავშირდნენ პრობლემურ სესხებელთა უფლებების დაცვის ასოციაციას, რომლის ხელმძღვანელი ბენო გეგეჩკორი საუბრობდა ღეთერში. უღრმესი მადლობა ბატონო ბენო საუბრისთვის. მადლობა, რომ ესეც საინტერესო თემა წამოწიეთ და ამ თემას აშუქებთ აქტიურად. უღრმესი მადლობა ღეთერში. ჩვენ შეკითხვებს ბენო გეგეჩკორი პასუხობდა პრობლემურ სესხებელთა უფლებების დაცვის ასოციაციის ხელმძღვანელი. როგორ ფიქრობთ, რამდენად ეფექტური იქნება ონლაინ სესხებთან დაკავშირებული ახალი რეგულაციები? ეს არის ინტერაქტიული შეკითხვა. 2-92-11-88 ღეთერისთვის განკუთვნილი ტელეფონის ნომრებია. თქვენ შეგიძლიათ დაარეკოთ სწორედ აღნიშნულ ნომრებზე და მიიღოთ ინტერაქტივში მონაწილეობა. რაც შეეხება თემას ონლაინ სესხების ახალი რეგულაციები გახლავთ ონლაინ სესხებთან დაკავშირებით. დღიდან ახალი კანონი ამოქმედდა და თუ აქამდე სესხებელს თქვენს კრედიტზე 7%-იანი მოგებაც კი შეეძლო, ამიერიდან ზედა საპროცენტო ზღვრის წლიური განაკვეთი 100% არ უნდა აღემატებოდეს. მსმენელი ახალზე მოგესალმებით, გისმით. გამარჯობა. საღამშვიდობისა, მოგესალმებით. რაც შეეხება არსებულ საკითხს, ნუ თუ ვიტყვით, შეიძლება ეს ერთობ ნორმალურია, იმიტომ რომ რასაც ონლაინ სესხები აკეთებენ, ეს არის თავზე ხელაღებულება და იმის შეგრძნობა და ასოციაციები, თითქოს ჩვენ ვიმყოფებით ბანანის სახელმწიფოში, ნუ როგორიც იყო ეს მეოცი საუკუნის სინგაპური, ტაივანი, ბანკოკი და ასე შემდეგ. და პრაქტიკულად არანაირი დემოკრატიის და არანაირი დამოუკიდებლობის იერის დაპასუხისგებლობის სურნელი არ იქნებოდა, მაგრამ კარგი იქნებოდა თუ ამ რეგულაციებში შემოიღებდნენ ონლაინ სესხების მწარმოებლების და მიკროსაფინანსო ბანკების თუ რაღაც აბსურდული ფულის შესაძლებლების იოლიგდის აკეთეს ფულს მათგან SMS-ების დაგზავნას მოქალაქეებზე, იმიტომ რომ არ შეიძლება დღეში 10 SMS-ი მოგივიდეს 200 ლარი სესხი, 300 ლარი სესხი, 700 ლარი სესხი და მთელი დღე ადამიანი, ვისაც არანაირი სურვილი არ აქვს, უნდებოდეს ამ SMS-ების შლას. და მეგეთ რა შეესაბამება, ესენი არ გვევენ ჩვენს უფლებებს. თუ მაგდენი ფული აქვს, მაშინ კეთილინებონ SMS-ის გამოგზავნის თანავე გაგვაყოლო 5 თეთრი, რომ მე რო შევალ, პრაქტიკულად იმას წავშლი, მაშინ გადამიხადო ფული, იმიტომ რომ მე არ მინდა ამას მათთან კავშირი არანაირი და ისინი ჩვენ არ უნდა გვაწუხდებდნენ, ესენი არ გვევენ ჩვენ უფლებას. აი ეს მე სტუმარს იქნება უთხრათ რომ აეგზავნოს ონლაინ ორგანიზაციებს და რაღაც ბანკებს და SMS-ები დაგზავნა მოსახლეობისთვის გარდა იმათი, ვისაც აქვს მისცემული შეცდომა. გასაგებია, უღრმესი მადლობა. უღრმესი მადლობა დაკავშირებისთვის. დღეს საუბრობთ თემაზე ონლაინ სესხების ახალი რეგულაციები. სულ რამდენიმე წუთში მოკლეს არეკლამო ჭრის შემდეგ დავუბრუნდებით კვლავ ღია ეთერს. მადლობა რომ გვისმენთ. გაგვიზიარეთ, დაგვირეკეთ, მოგვიყევით 2-9-2-11-88 უსმენთ ერთმანეთს. საგამშვიდობისა, მოგესალმებით. ღეთერში განვაგრძობთ მუშაობას თქვენ უსმენთ რადიო იმედს. მე ნინი ხუგაშვილი ვარ, ეს არის პროექტი უსმენთ ერთმანეთს და დღეს ვსაუბრობთ ონლაინ სესხების ახალ რეგულაციებზე. ონლაინ სესხებთან დაკავშირებით დღეიდან ახალი კანონი ამოქმედდა, თუ აქამდე სესხებელს თქვენს კრედიტზე 7%-იანი მოგებაც კი შეეძლო, ამიერიდან ზედა საპროცენტო ზღვრის წლიური განაკვეთი 100% არ უნდა აღემატებოდეს. თემაზე პროგრამის მეორე ნაწილში სასაუბროდ ვთავთ გიორგი კეპულაძე, საზოგადოება და ბანკების ერთ-ერთ დამფუძნებელს. მოგესალმებით ბატონ გიორგი, მადლობა რომ იღებთ პროექტში მონაწილეობას. მადლობა თქვენ მოწვევისთვის, მოგესალმებით. როგორ ფიქრობთ, რამდენად ეფექტური იქნება ონლაინ სესხებთან დაკავშირებული ახალი რეგულაციები? ეს არის ინტერაქტიული შეკითხვა და სწორედ ამ შეკითხვით ვიწყებ თქვენთან საუბარს.
საკითხი დგას ასე, რეალურად შემცირდება რა თქონდა საპროცენტო განაკვეთები ონლაინ სესიებზე, რადგან წლიურ 100% აღარ უნდა გადააჭარბოს ამ განაკვეთმა, თუმცა მეორე თემაც არის, რომ შესაძლებელი ამას მოყვეს ასეთი კომპანიების ნაწილის თქვათ გაქრობა, რადგან ისინი რომლებიც მუშაობენ მაღალ მარჟაზე მოგების, ვეღარ მოახერხებენ ამას და მოუწევთ თქვათ გასვლა ბაზრიდან. თუმცა საბოლოო ჯამში მომხმარებელი ერთი მხრივ ვისაც სურვილი აქვს თქვათ გამოიყენოს ამ კომპანიების მომსახურება, შედარებით უფრო იაფად შეცლებს ამ მომსახურების მიღებას. ახალი რეგულაციების მიხედვით კანონი ეხება მომავალ მომხმარებლებს, შეიძლება ითქვას ამ დღიდან მოყოლებული მომავალ მომხმარებლებს. რა ეშველება უკვე დაზარალებულ მსესხებლებს, ვისაც აქვს ძალიან დიდი ოდენობით ან მცირე რაოდენობით დაგროვილი ვალი ონლაინ კომპანიების სწორედ? დაზარალებული სესხი რო აიღო და ვერ აბრუნებს, რამდენად ის არის დაზარალებული არა ის კომპანია, რომელიც ვერ იბრუნებს უკან თავის ცალკე შესაფასებელია, მაგრამ რეალურად ის მომხმარებლები, რომლებიც თქვათ ვერ აბრუნებენ სახარს, მათთვის ეს რეგულაციები და უკუქვედების და არ ექნება და ვინც ვერ აბრუნებს, მათ მოუწევთ თქვათ იმ თანხის დაბრუნება, რა თანხაც ისეს ხერს თავისთავად დაემატება ჯარიმები. თუმცა სწორედ ეს რეგულაცია იმიტომ შევიდა ძალაში, რომ აწი მაინც თქვათ არ იყოს უფრო მეტი მომხმარებელი, რომელიც ვერ მოახერხებს სესხით დაბრუნებას, რადგან მთავარ მიზეზად სწორედ სახელდებოდა ამ კომპანიების მიერ მაღალ პროცენტში სესხების გაცემა. ჩემი აზრით კი პრობლემა იყო არა მხოლოდ თქვათ საპროცენტო განაკვეთი, არამედ პრობლემა იცით, რომ ასეთი ტიპის კომპანიები ხშირ შემთხვევაში სესხს გაცემდნენ ისეთ მომხმარებლებზე, რომლებსაც თქვათ გაფუჭებული ჰქონდათ საკრედიტო ისტორია, რომლებიც დიდი ალბათობით ვერ დააბრუნებდნენ ამ თანხას უკან. აწი კი ამ კომპანიებს კარგად მოუწევდა დეტალურად მომხმარებლების ფინანსური შესაძლებლობების შესწავლა, რადგან სესხების დეფოლტის ის მაჩვენებელი, რაც მათ ჰქონდათ, აქამდე დაახლოებით 10-15%-იანი, ვეღარ იქნება წარმატებული დაბალი საპროცენტო განაკვეთების პირობებში. ანუ ისინი იძულებული მე რომ კარგად შეისწავლო თქვა მოხარებლის ფინანსური შესაძლებლობები, რადგან თუ გასცემ ეს ისეთ მოხარებელს, რომელიც დიდი ალბათობით ეს უკან ვერ დააბრუნებს, ეს კომპანიები კიდევ უფრო მეტად დაზარალდებიან. ან როგორ ფიქრობთ, თქვენ რამდენ შეცვლის ბაზარზე არსებულ თამაშის წესს ეს რეგულაციები და თავად თქვენ რამდენ დაემხრობით ასეთი ტიპის რეგულაციებს? მე ზოგადად რეგულაციების მომხრე არ ვარ და არ მგონია რომ მხოლოდ რეგულაციები აკეთებს საქმე საბოლოო ჯამში ბიზნესთან დაკავშირებით, თუმცა ფაქტია, რომ ამ კომპანიებთან დაკავშირებით იყო ძალიან დიდი გულისხმობა საზოგადოების მხრიდან, მოთხოვნა საზოგადოების მხრიდან, რომ გარკვეულწილად მაინც დარეგულირებული იყვნენ და მთავრობა პროცესში რა თქმა უნდა ცდილობს გააკეთოს ის, რაზეც არის საზოგადოებრივი დაკვეთა და სწორედ აქედან წამოვიდა. თუმცა არ არის გამორიცხული, რომ ვთქვათ ამ კომპანიების ნაწილი როგორც გითხარით გაქრეს, თუმცა მოთხოვნა სწრაფ მარტივ, თუმცა ძვირსესხებზე სავარაუდოდ კვლავ შენარჩუნდება, რადგან საქართველოში ძალიან ბევრი მსესხებელია, რომელმაც უკვე გაიქუჩა საკრედიტო ისტორია, რომელსაც ბანკი სესხს აღარ აძლევს და ის იძულებულია, რომ თქვათ რაღაც ხო აგზები ეძებოს, მიმართოს ლომბარდებს, მიმართოს ონლაინ სესხების კომპანიებს, მიმართოს თქვათ კერძო მევახშეებს, რაც მათ ვალისწინ ნამდვილად ვერ შეამსუბუქებს. აქედან საბოლოო ჯამში გამოსავალი არის ის, რომ საქართველოში იყოს სწრაფი ეკონომიკური ზრდა და მოსახლეობას ქონდეს უფრო მეტი დანაზოგი და არის არეგლო თქვათ მაღალ პროცენტიანი სესხები, არამედ თქვათ გამოიყენოს ის თავისი დანაზოგი, როცა თქვათ აუცილებელი, გადაუდებელი საჭიროება ექნება თქვათ თანხის სესხებს. გიორგი, საერთო ჯამში რა შედეგი შეიძლება მოიტანოს ახალი რეგულაციების ამოქმედებამ? შედეგი იქნება ის, რომ შემცირდება საპროცენტო განაკვეთები თავისთავად, თუმცა როგორც ვამბობ, შესაძლებელია ზოგიერთი კომპანია გაქრეს კიდეც, ეს შედეგი შეიძლება მივიღოთ და მთავარია, რომ მომხმარებელი იყო ძალიან ყურადღებით მოეკიდოს სესხის აღების წინ ამ გადაწყვეტილებას და მხოლოდ იმ შემთხვევაში აიღოს სესხი, თუ ეს მათ აუცილებლად სჭირდება და არავითარ შემთხვევაში თქვათ რაღაცა ისეთი მიზნებისთვის, რომელიც რაღაც
მთა უცილებელიც არ არის. შედეგი იქნება ის, რომ მომხარებლები უფრო მეტად ალბათ დასრულად იგრძნობენ. თუმცა როგორც ვამბობ, მოთხოვნა საკმაოდ დიდია ასეთი ტიპის ეხებზე, რაც და მოთხოვნა და მიწოდება, როგორც წესი ბაზარზე ყოველთვის ერთმანეთს ხდება, და ამ კომპანიების რაოდენობის ზრდა ბოლო წლებში 51-მდე გამოწვეული იყო სწორედ იმით, რომ ასეთი ტიპის ეხებზე იყო მაღალი მოთხოვნა. დავუკვირდეთ მოვლენების განმსაზღვრას, მე მაინც ფიქრობ, რომ დიდი კომპანიების, რაც შედეგს თხილი კომპანიები, რომელიც გადაიტანენ ამ რეგულაციებს და გააგრძელებენ ბაზარზე. უღრმესი მადლობა გიორგი კეპულაძე, საუბრობდა ეთერში საზოგადოება ბანკების ერთ-ერთი დამფუძნებელი, საუბრობდა ონლაინ სესხების ახალ რეგულაციებზე, როგორც მოგეხსენებათ, სწორედ დღეიდან ამოქმედა ახალი კანონი. თუ აქამდე სესხებელს თქვენს კრედიტზე 7%-იანი მოგებაც კი შეეძლო, ამერიდან ზედა საპროცენტო ზღვრის წლიური განაკვეთი 100%-ით არის განსაზღვრული. როგორ ფიქრობთ, რამდენად ეფექტური იქნება ონლაინ სესხებთან დაკავშირებული ახალი რეგულაციები? ეს არის ინტერაქტივი შეკითხვა, გაცემის დასრულებამდე დარჩენილია რამდენიმე წუთი. შეგიძლიათ დაარეკოთ ნომრებზე 2-92-11-89 და მიიღოთ ინტერაქტივში მონაწილეობა. გაცემის განმავლობაში ორი სტუმარი საუბრობდა. გაცემის პირველ ნაწილში საუბრობენ ოგენგეჩკორმა, პრობლემურ მსესხებელთა უფლებების დაცვის ასოციაციის ხელმძღვანელმა, მეორე ნაწილში გიორგი კეპულაძე, საზოგადოება და ბანკების ერთ-ერთი დამფუძნებელი საუბრობდა, და ორი მათგანმა ცალსახად ურჩია ჩვენს მსმენელს, რომ თავი არ იდონ ონლაინ სესხების აღებას, თუ ეს არ არის აუცილებელი საჭირო რობით გამოწვეული. ვისაუბრეთ დღეს, რამდენად დროულია ეს რეგულაციები, რა შეიძლება ეშველოთ უკვე დაზარალებულ მსესხებლებს, რადგან ახალი რეგულაციების თანახმად ფაქტობრივად ეს კანონი მოქმედებს მათთვის, ვინც სწორედ დღიდან გახდება ონლაინ სესხების მომხმარებელი და მას უკვე არ აქვს წარსულში აღებული რაიმე ტიპის ვალდებულება ამ კუთხით. რაც შეეხება შედეგს, რა შეიძლება მოიტანოს ამ რეგულაციებმა ზოგადად, როგორც ჩვენმა სტუმრებმა აღნიშნეს, საერთო ჯამში მოიტანს მოსახლეობისთვის იმას, რომ პროცენტი შეიძლება 7-ჯერ შეუმცირდეთ, რადგან თუ აქამდე 7%-იანი მოგებაც კი შეეძლო კომპანიას მაქსიმალური საპროცენტო განაკვეთი, დღეიდან სწორედ მაქსიმუმ არის 100%-ით განსაზღვრული, და ასევე შესაძლოა მცირე ჯგუფებისთვის, რომლებიც ოპერირებდნენ სწორედ ონლაინ სესხების მიმართულებით, მათ შეექმნათ არსებობის გაგრძელების საშუალებებთან დაკავშირებით პრობლემა ზოგადად. დღეს საუბრობდით ონლაინ სესხების ახალ რეგულაციებზე, და ვიდრე ერთმანეთს დავემშვიდობებით, შეგახსენებთ, რომ რადიო იმედი და სოციალური ვებპლატფორმა WeHelpG ახორციელებენ ერთობლივ საქველმოქმედო კამპანიას, რომლის ფარგლებშიც ვცდილობთ დავეხმაროთ მათ, ვისაც ეს ყველაზე მეტად ჭირდება. ამ კვირაში ჩვენ ვეხმარებით 36 წლის პავლე ტერაზაროვს, მას აქვს ქალატვინის ტრამ და აქვს რეაბილიტაციო პროცედურები სჭირდება, რომელიც საერთო ჯამში საკმაოდ ძვირად ღირებული პროცედურაა. თანხის გარკვეული ნაწილი უკვე ჩვენი მსმენელების და WeHelpG-ის მომხმარებლების და ვიზიტორების საშუალებით უკვე შევსებულია, დარჩენილია 7920 ლარი, თუმცა ბოლო დროის მონაცემებით ეს თანხა უკვე 5000 ლარამდეა შემცირებული. საერთო ჯამში დაახლოებით 5900 ლარი სჭირდება ჩვენს მომხმარებელს იმისთვის, რომ მიიღოს ფინანსური დახმარება ჩვენგან და გამოჯანმრთელდეს. თქვენ შეგიძლიათ დაარეკოთ ნომერზე 0901-701-082, ზარის ღირებულება გახლავთ 1 ლარი, და ამ კვირაში განხორციელებული ამ ნომერზე ყოველი ზარი და შემოსული ყოველი ლარი გადაირიცხება სწორედ პავლე ტერაზაროვის ანგარიშზე. ასევე თქვენ გაქვთ საშუალება ეწვიოთ ვებგვერდს www.help.gr, მოიწვიოთ 36 წლის პავლე ტერაზაროვის ისტორია და ნებისმიერი ოდენობის თანხის ტრანზაქციით გაუწიოთ მას ფინანსური დახმარება. ჩვენ კვლავინდებურად გვაქვს თქვენი თანადგომის იმედი, რადგან ჩვენ გვაქვს გამოცდილება თქვენი თანადგომის და დახმარების ძალიან კარგი მაგალითების სახით. უღრმესი მადლობა ყურადღებისთვის. ეთერ სტუდიაში მუშაობდი ნინი ხუგაშვილი, გადაცემის პროდიუსერია დავით მაღლაფერიძე, და გემშვიდობებით მომავალ საეთერო შეხვედრამდე. გაგვიზიარეთ, დაგვირეკეთ, მოგვიყევით 2921188 2921199 უსმენთ ერთმანეთს.